იცით რა არის ყველაზე საოცარი? ყველაზე დიდი ცვლილებები ხშირად ყველაზე მარტივი მოქმედებებით იწყება. არ გჭირდებათ ძვირი დარბაზი, რთული ტრენაჟორები ან მწვრთნელი. საკმარისია მხოლოდ ერთი წყვილი მოსახერხებელი ფეხსაცმელი და სურვილი გადადგათ პირველი ნაბიჯი. სეირნობა – ეს არის თქვენი სხეულის, გონებისა და სულის ჰარმონიისკენ გადადგმული ყველაზე მარტივი, მაგრამ საოცრად ძლიერი ნაბიჯი. რატომ არის სეირნობა ასეთი ფასეული? პირველი, ის აძლიერებს გულს და აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას. მეორე, ეხმარება შაქრის დონის კონტროლში. მესამე, ამცირებს წნევას, აძლიერებს ძვლებს და ამცირებს გულის შეტევისა და ინსულტის განვითარების რისკს. სეირნობა აუმჯობესებს ბალანსს, ამცირებს მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტის ალბათობას, ამშვიდებს ნერვულ სისტემას და გეხმარებათ წონის კონტროლში. და რაც მთავარია, გაძლევს ენერგიას და გეხმარება უკეთესად ძილში. როგორ დავიწყოთ? დაიწყეთ ნელა. რამდენიმე წუთით მსუბუქი ტემპით, შემდეგ ნელ-ნელა გაზარდეთ სიჩქარე და ხანგრძლივობა. გააკეთეთ მსუბუქი გაჭიმვები, იარეთ საშუალო ტემპით 15 წუთი, შემდეგ ისევ შეანელეთ ნაბიჯი და დაასრულეთ გაჭიმვით. ყოველ დღე დაამატეთ ცოტა დრო, სანამ ერთ საათს არ მიაღწევთ. და გახსოვდეთ, კვირაში 3-4ჯერ მაინც იარეთ. აირჩიეთ კომფორტული ფეხსაცმელი და ტანსაცმელი. თან იქონიეთ წყალი. ისეირნეთ მეგობართან ერთად და სხვადასხვა ადგილას. ჩართეთ სეირნობა ყოველდღიურ ცხოვრებაში. აიარეთ კიბეები, დააყენეთ მანქანა ცოტა შორს, მეტი იარეთ. სეირნობა არ არის უბრალოდ მოძრაობა. ეს არის გზავნილი თქვენი სხეულისა და გონებისათვის. მე ვზრუნავ შენზე. სულ რაღაც რამდენიმე ნაბიჯი და თქვენ იღებთ ახალ ენერგიას, უკეთეს ჯანმრთელობას და უფრო ნათელ აზრებს. არ არის აუცილებელი პირველი ნაბიჯი იყოს დიდი. მთავარია, რომ ის იყოს სწორი მიმართულებით.